ნატო ლონდონის სამიტისთვის ემზადება ალიანსის შტაბინაში წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრა მიმდინარეობს. მთავარი განსახილველი საკითხი ალიანსის მოდერნიზების გეგმის შემუშავება. ნატოს გენერალურმა მდივანმა შეხვედრის დაწყებამდე ჟურნალისტებთან საქართველოს მხარდაჭერასა და ნატოსთვის შავი ზღვის რეგიონის მნიშვნელობაზეც საუბარი. შავი ზღვის რეგიონი მნიშვნელოვანია ნატოსთვის. ჩვენ გავაძლიერეთ ყოფნა ამ რეგიონში და აპრილში მივიღეთ პაკეტი, რომელიც უფრო მეტი სამხედრო სწავლების ჩატარებას ითვალისწინებს. ცოტა ხნის წინ ატლანტიკური საბჭო იმყოფებოდა საქართველოში. იქ ჩვენ მუშაობთ სანაპირო დაცვასთან და მოუწოდებთ მოკავშირეებს მეტი რესურსი გამოყონ პრაქტიკული მხარდაჭერის გასაწევად. ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოს ნატოში წევრობისკენ მიუვალ გზაზე და ვეხმარებით თავდაცვისა და უსაფრთხოების ინსტიტუტების მოდერნიზებაში. საქართველოში ნატოს ყოფნის მიზანი სწორედ ესაა.